მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება. Ну, სხვადასხვა ტარო შეიძლება დავიხმარო, სხვადასხვა ტარო, როგორც ასისტენტი, ისე. Და ვისაუბრო ასე თემაზე, თქვენი სურვილი, რომ იყოთ X, სადაც გინდათ რომ იყოთ. Ვნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ ამ სურვილში. Ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Ექვს პოზიციად. Დავიწყოთ. თქვენთვის გაიშლება 78 კარის დასტა და ვნახოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ ამ სურვილში. Ვინ გეწინააღმდეგებათ? Ვინ გიდგათ გვერდში? Რამდენად თქვენია ეს სიტუაცია, სადაც გსურთ ყოფნა? Რას მოგიტანთ ეს ნანატრი სიტუაცია? Როგორ იგრძნობთ თავს? Არის თუ არა ეს თქვენი სურვილი, თქვენი ბედი, როგორც სამყაროსგან საჩუქარი თუ უბრალოდ ახირებაა თქვენი და მეტი არაფერი? Აბა ვნახოთ, შევეკითხოთ ამ ყველაფერზე და გაიგებთ თქვენ რამდენად სწორგზაზე გახართ და რამდენად სწორია ეს თქვენი არჩევანი, რამდენად ნამდვილად თქვენია ეს თქვენი არჩევანი. Ვნახოთ თქვენი სურვილი, რომ იყოთ იქ, სადაც გინდათ რომ იყოთ. Ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, როგორც გითხარით, ექვს პოზიციად. Პირველი, თქვენ ამ სურვილში. Მეორე, ვინ გეწინააღმდეგებათ? Მესამე, ვინ გიდგათ გვერდში? Მეოთხე, რამდენად თქვენია ეს სიტუაცია, სადაც გსურთ ყოფნა? მეხუთე, რას მოგიტანთ ეს ნანატრი სიტუაცია? მეექვსე, არის თუ არა ეს თქვენი სურვილი, თქვენი ბედი, როგორც სამყაროსგან საჩუქარი, თუ უბრალოდ ახირება ან თქვენი ამბიცია? Აი ნახეთ, აი ესე. Ესე გამოიყურება ეს ჩვენი სქემა. Ხო, დავიწყოთ. Პირველი, თქვენ ამ სურვილში. თქვენ ამ სურვილში. Აქ ჩანს ექვსიანის მონეტები. Ჩანს როგორც ღვთის მადლი, ისე, ნახეთ. თქვენთან მოდის რაღაცა ღვთის მადლი. Როგორც ღვთის საჩუქარი, ისე. Გააღებთ კარებს და დაგხვდებათ ეს საჩუქარი. Ან შეიძლება ინფორმაციის სახით მოვიდეს, რომელიც შემდეგ რეალიზდება თქვენ ცხოვრებაში. Ნახოთ ახლა მე აქ მაინტერესებს სხვა დასტა. მაინტერესებს სხვა დასტა, აი მაგალითად აი ეს, ჩვეულებრივი ტარო რაიდერ ვეითი, ამასთან დაკავშირებით. Როგორ ხედავს აი ამ პასუხს, 78 კარის დასტისაგან პასუხს, როგორ ადასტურებს ტარო რაიდერ ვეითი? Თქვენ ამ სურვილში ჩანხართ ასეთნაირად. Გახსნით კარებს, დაინახავთ საჩუქარს. Ანუ რა ხდება, ესე იგი, ღვთის მადლი არის პერსპექტივაში თქვენთვის, რომელიც მოდის თქვენს გზაზეა. Ეს ღვთის მადლი. Ვნახოთ, რამდენად ახლოს არის. Რამდენად ახლოს არის. ამისათვის საჭირო რაღაც აქტივობა. Უნდა მიაწვეთ რა, რაღაცა საქმეს უნდა მიაწვეთ. Მაგრამ ამის პარალელურად უნდა გახსოვდეთ, რომ ეცით რა არის, იმდენად გსურთ რაღაცა, იმდენად გსურთ, რომ შეიძლება რაღაცა პერსპექტივა, სხვა, უკეთესი პერსპექტივა გამოგჩეთ. აი აქ იყავით ძალიან ფხიზლად. თქვენ იმდენად გსურთ, აი ეს რაღაც, აი ამ სურვილში იმდენად ხართ, მთლიანად მოცული ხართ ამ სურვილით, რომ წინ ვერ იყურებით. ვერიყურებთ, აი აფარებული გავთ ეს, გესმით? თვალებსი გაქვთ აფარებული და შემდეგი ნაბიჯი სად არის, სად გადადგავთ ნაბიჯს, ამას ვერ ხედავთ. ამიტომ ვამბობ, რომ შეიძლება თქვენ მნიშვნელოვანი პერსპექტივა გაუშვათ ხელიდან და დაგწყდეთ გული რა უბრალოდ. მაგრამ როგორც ღვთის მადლი, ეს ყველა ვარიანტში ჩანს. როგორც ღვთის მადლი, როგორც საჩუქარი, ისე. მეორე, ვინ გეწინააღმდეგებათ? მოდით ნახოთ აბა ერთი, ვინ გეწინააღმდეგებათ? Აქ ჩანს ორი ადამიანი. Ორი ადამიანი, რომლებიც თქვენ ზურგს უკან დგანან და თქვენზე საუბრობენ, გითვალთვალებენ. აი ამ თქვენი ამ თავიანთი განწყობით ეს ადამიანები თითქოს ეწინააღმდეგებიან თქვენს ამ ჩანაფიქრს. იმიტომ რომ გაიხსენეთ აბა ეს პრინციპი, საითაც მიდის ჩვენი ფიქრები, იქით მიდის ჩვენი ენერგია. Თუ მოშურნე ადამიანი ჩვენ გვიგზავნის თავის შურიან ფიქრებს და თავის უარყოფით ნეგატიურ ფიქრებს, მაშინ რაღაც გარკვეულწილად გააჩნია კიდე რა ინტენსივობით მოდის ეს ენერგიაც.
tu ძლიერ ინტენსივობით მოდი, შეიძლება სერიოზულად დაგვიზიანოს საქმე. Სერიოზულად გაგვიფუჭოს საქმე. Მაგრამ თუ ისე რა ზერელეთ მოდის, მაშინ ისე მსუბუქად ვიგრძნობთ ამ ზარალს. Ასე ორი ადამიანი გიშლით ხელს თქვენ, აი ამ სურვილის ასრულებაში. Ვინ გიდგათ გვერდში? Ნახოთ, მესამე, ვინ გიდგათ გვერდში? Გიდგათ გვერდში აი ეს პიროვნება, რომელიც არის ძალიან ისე ერთგული თქვენი, ემოციური, კარგი ადამიანი, სენსიტიური, სამართლიანი და მზად არის რომ დაგიცვათ თქვენ. Მზად არის რომ კბილით დაგიცვათ ბოლომდე. Ეს ადამიანი, ეს არის თასების რაინდი. Უფრო ვფიქრობ რომ მამაკაცია. Უყარხარ და მამაკაც, მე ვფიქრობ რომ უყარხარ. ყოველ შემთხვევაში აქ ესე ჩანს. ყოველ შემთხვევაში თუ არ უყარხართ მაშინ ეს იქნება ერთგული პარტნიორი მაინც. ერთგული პარტნიორი, ერთგული თანამშრომელი, ან შეიძლება ოჯახის წევრი, რომელიც გიდგათ გვერდში. ხო გესმით, ესე იგი ნახეთ, სხვადასხვა მნიშვნელობით შეიძლება განვიხილოთ ეს არგანი. Როგორც შეყვარებული მამაკაცი, როგორც ოჯახის წევრი, რომელიც გიდგათ გვერდში, მამაკაცი, აგრეთვე თანამშრომელი, რომელიც გიდგათ გვერდში, აგრეთვე კომპანიონი, თქვენთან ერთად, ვინც არის საქმეში, აი ესე. Მოდი დაბა შევეკითხოთ, აი ამასთან დაკავშირებით კიდევ დამატებით, ვინ გიდგათ გვერდში? Ვინ გიდგათ გვერდში? Ნახოთ, როგორ ხედავს ამ პიროვნებას ტარო რაიდერ ვეითი. Აი ნახეთ. Ამ პიროვნების დახმარებით თქვენ გამოიმარჯვებთ. Ეს არის სერიოზული პიროვნება, რომლის თანადგომითაც თქვენ მიაღწევთ თქვენს ჩანაფიქრს. Შეიძლება ამ თქვენი გამარჯვება, ნუ ნახეთ ჩანს თქვენი ტრიუმფალური გამარჯვება ხედავთ? აი ესე. Ამ თქვენი გამარჯვებით ძალიან ბევრ მოშორნე ადამიანს გაუჩნდება თქვენს მიმართ შური. Და შურით აგიძურებიან თქვენს მიმართ. Ასე რომ შემოკარგებოთ, როცა მიაღწევთ წარმატებას, ილაპარაკეთ ცოტა ამ წარმატებაზე, რამდენადაც შეგიძლიათ ჩათვალოთ ეს წარმატება ღვთის მადლად, როგორც ღვთის მადლი, აი ესე უნდა მიიღოთ. მესამე, მეოთხე, რამდენად თქვენია ეს სიტუაცია, სადაც გსურთ ყოფნა? Რამდენად თქვენია ეს სიტუაცია? Აქ არის თასების რაინდი. Თასების რაინდიც და აგრეთვე კვერთხების რაინდიც არის აქ ერთად. Ორი მნიშვნელობა აქვს. ერთი რომ ენერგია, ძლიერი ენერგია. მეორეც კიდევ ემოციები. Ადამიან ჩანს აქ ადამიანი, ანუ რომელი პასუხი, რომელი შეკითხვა ეს მეოთხე, ხო? Რამდენად თქვენია ეს სიტუაცია, სადაც გსურთ ყოფნა. თქვენია ეს სიტუაცია. რამდენადაც თქვენ ფლობთ ენერგიას, რწმენას და გაქვთ სურვილი. Და იცით, როგორც მართოთ ეს სიტუაცია. აი ეს, სადავეები არის თქვენს ხელთ. იქნება თქვენს ხელთ ეს სადავეები. Და შეგიძლიათ თავისუფლად მართოთ ეს სიტუაცია. მოკლედ თქვენია რა. Სიტუაცია, რომელშიც მოხვდებით, იქნება თქვენი, აბსოლუტურად თქვენი. ვნახოთ ახლა ტარო რაიდერს შევეკითხოთ, კიდევ დამატებითი ინფორმაცია. კი. ისევ და ისევ გიდგათ ეს პიროვნება გვერდით, არ გტოვებთ. ეს იგივე პიროვნება ჩანს, რაც აი აქ, აი ეს. ეს გამოჩნდა სხვადასტაშიც. ეს პიროვნება დგას თქვენს გვერდით. Და ეს პიროვნება, რომელსაც სურს რომ თქვენ გაიმარჯვოთ, რომ თქვენ მიაღწიოთ თქვენს ჩანაფიქრს, სერიოზულად გიდგათ გვერდით, თავისი სურვილებით, თავისი ფიქრებით, თავისი ენერგიით, თავისი ფიზიკურათაც, სულიერათაც, მორალურად, ყველანაირად გიდგათ გვერდით. Პირდაპირ შესაშურია. Ну, ბევრს, ну, როგორ გიგო, შესაშური კი არა და აი ბევრი ინატრებდა აი ასეთ გვერდში მდგომს. მეხუთე, რას მოგიტანთ ეს ნანატრი სიტუაცია? ნახოთ. Რას მოგიტანთ? გამარჯვებას. რაღა თქმა უნდა, გამარჯვებას. აქ ამოვიდა სამიანის კვერთხები. თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა, ხედავთ როგორ აეწყო ყველაფერი, მთელი ჯაჭვივით. აეწყო ინფორმაცია ერთმანეთზე ძალიან ისე ჰარმონიულად. რა თქმა უნდა, გამარჯვებას მიაღწევთ და აი ამ რაღაცა წარმატებულ პალასაზე გასვლა ჩანს თქვენი, წარმატებულ ენერგოინფორმაციულ ველზე. ეს გზა მიგიყვანთ თქვენ ძალიან საინტერესო
ჩანაფიქრი თუ როგორ გითხრათ თქვენი მიზანი, თქვენი ჩანაფიქრი, გვირაბის ბოლო, ნათელი ბოლო. Ai ეს გზა მიგიყვანთ თქვენ ზუსტად აი წერტილამდე, აი ეს იქნება ნათელი გვირაბის ბოლო თუ რაც იქნება მიზნის მიღწევა. Ფინიში. Ფინიში რა, ფინიში. Აი ესე თქვენი დასახული მიზანი, აი ესეთი იქნება გამარჯვებული, გამარჯვების. Შემდეგ სად ვართ? მეხუთე, მეექვსე. Არის თუ არა ეს თქვენი სურვილი, თქვენი ბედი? Ეს თქვენი სურვილი, თქვენი ბედი. Კი ბატონო, არის ეს თქვენი სურვილი, თქვენი ბედი. Რაღაცას გაჩვენებთ თქვენ ეს თქვენი სურვილი, როგორც სამყაროსგან საჩუქარი თუ უბრალოდ როგორც ახირება. Არა, იცით რა არის? Რაც სამყაროს სურს, თუ გინდათ ახირება დაარქვით, თუ გინდათ რაც გინდათ ის დაარქვით. Სამყაროდან ეს არის დაშვებული და ჩვენ ავიხირებთ, კი ბატონო. Სამყაროს უნდა რომ ჩვენ ავიხიროთ რაღაცა, ხო? რაღაცა ჩვენ ავიჩემოთ და აი ამ ჩვენი აჩემებით ჩვენ უნდა ვისწავლოთ ჩვენ ჭკუა. Შეიძლება ამ ჩვენი აჩემებით ძალიან ისე განსაცდელიც დავიყენოთ, მაგრამ ის განსაცდელი ჩვენ გვჭირდება. Და იმიტომ ვიზიდავთ ჩვენ ამ განსაცდელს ჩვენი სულიერი განვითარებისთვის. Ამიტომ არის რომ რასაც მოვისურვებთ შეიძლება სულაც არ იყოს ის ჩვენი და იყოს ახირება, მაგრამ ის ჩვენ და უნებურად ჩვენ გვინდა, ჩვენ სულს უნდა, ჩვენი სული, ჩვენ სულიერ განვითარებას უნდა და ამიტომაც ვართ აი ამ ამბიციაში. შეიძლება სულაც შუბლით მივეთხრიშოთ და უშვათ აი რაღაცა და ბოლოს ვიტიროთ, მაგრამ ეს იქნება ჩვენი, ჩვენი განსაცდელი, ჩვენი სამყაროს მიერ გაკვეთილი, ხო ხვდებით რასაც ვამბობ? აი აქ რაც ჩანს, ეს არის თქვენი სურვილი, რომ იყოთ იქ, სადაც გინდათ რომ იყოთ. აღწევთ ამ მიზანს. აღწევთ, მაგრამ რაღაცა ხდება მე სულ ბოლოს. რაღაცა საინტერესო ხდება. საინტერესო ხდება, ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი გარდატეხა თქვენ ცხოვრებაში. Ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცას გაიგეთ, ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას დაინახავთ. ესე იგი, თქვენი სურვილის მიღწევა და აი ამ მნიშვნელოვანი რაღაცა პროცესის დაწყება იქნება ერთდროული. შეიძლება საერთოდ თქვენი კურსი საერთოდ შეიცვალოს, აი ეს რადიკალურად შეიცვალოს და სხვა მიმართულებით წახვიდეთ. ამისი არ შეგეშინდეთ, ეს ალბათ ესეა საჭირო თქვენთვის. Თქვენი სულიერი განვითარებისთვის, თქვენი ფიზიკური გადარჩენისთვის ესეა საჭირო. თითოეული განსაცდელი ჩვენ გვასწავლის და გვაფრთხილებს და სულიერად გვზრდის და გვასწავლის სწორი ნაბიჯების გადადგმას, გვაძლევს სიბრძნეს, სულიერ სიმწიფეს, მენტალურად ვიზრდებით. რითია ცუდი განსაცდელი? არანაირად არ არის ცუდი. პირიქით, მადლობა უნდა ვუთხრათ თითოეულ განსაცდელს და თითოეულ იმ ადამიანს, ვისაც ჩვენთვის ცუდი გაუკეთებია. მადლობა ყველას, ყველას. მომატყუე შენ, მადლობა. ცუდი გამიკეთე შენ, შენც მადლობა. მატკინე სული, შენც მადლობა. იმიტომ რომ თქვენს გარეშე მეს არ მეცოდინებოდა და დიდი მადლობა თქვენ, რომ მე თქვენგან ეს ვისწავლე, ეს ეშმაკობა და ეს ჯგუა შევიძინე. ასე რომ მადლობა ყველას. Და მადლობა თქვენ ჩემო კარგებო, რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ მისმენდით, რომ ხართ ჩემი გამომწერები. Და დიდი მადლობა ყველას, ჩვენი ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა ასეთნაირად დასასრულს მიუახლოვდა. Ძალიან საინტერესო ინფორმაცია იყო. Ძალიან შევედი აზარტში, სიმართლე რომ გითხრათ, მე სიამოვნა აი ასეთი მოვლენების განვითარება და ასეთი დასასრული, დასასრული არ არის, დასასრული. დასასრულიდან იწყება კიდევ რაღაცის დასაწყისი, ხო ხვდებით? აი ასე. ასე რომ ცხოვრება გრძელდება. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, დააწკაფეთ მოწონებაზე, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ. დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენს თვალწინ იქნება ესე ტარო და დასვათ შეკითხვებს. ამ შეკითხვებზე პასუხები თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. უკვე გეცოდინებათ როდის, როგორ, ანაირად მოიქცეთ.
WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ შემდეგ ტელეფონის ნომერზე 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Minda gisorot jamrteloba, bedinierebă, kargat qopna da khvtishezevna konodet. Momaval shekhvetrebde.